და აქვს გუნდს რომ ევროთასებს შეუტიოს და ამ ზონისთვის იასპარეზოს, თანაც ნუ შეგახსენებთ თბილი დავითღიფიანის ახალობის საქართველოს თასის მეოთხედ ფინალში ეროვნლიგიდან ტორპედო და დინამო არიან დარჩენილნი, რა თქმა უნდა ისინი უნდა მოვიაზროთ ფავორიტებად, მაგრამ თასზე რომ კარგად ასპარეზობენ ქვედა ლიგური გუნდები, არ მხოლოდ ელიგა 2-ის წარმომადგენლები, რომ თვალთ ასე გადაჭირთაც არ შეიძლება თქვა, მაგრამ ნუ ერთი სიტყვით რის თქმა მსურს, რომ თუ კი დინამო მამ ტორპედო მოიგო თასი და ნუ დინამო უკვე მეორე ადგილზეა, ტორპედოც უტევს ევროთასების ადგილს, აქ უბილავა კარგ შეასწავლებელ ადგილზე, ასწვის კაპიტანი და არ თქმა პირველი სტუმართა კარის მისამართით და შვილი აზღევს თავის გოლკიპერს, შემდეგ სუხიაშვილი და მარცხენა ფრთიდან ავითარებენ მორიგიერის გორელები. მორიქს არა უფრო ზუსტ ნითო ვიქნებით, ერთ-ერთ პირველს ჯერჯერობით მატჩი სტარტი და დასაწყისი 6 წუთი თავიდან ბოლომდე მასპინძელთა მხარეს იყო და მათი მცირედი დომინაციით ჩამთავრდა, რა თქმა უნდა ჯერჯერობით ნაადრევია რაღაც ანალიზზე და დასკვნებზე საუბარი, მაგრამ რაც ნახეთ ძირითადად თამაში და ბურთი სწორედ სტუმართან ნახევარზე იყო. ახლა გორელებს შეხოდრის მცირედი დაწყნარება მართებ და იმ ფავორიტის სტატუსის გამართლება, რომლითაც ისინი ჩამოვიდნენ მიხელ მესხის სახელობის სადარიგო სტადიონზე სათამაშოდ, გამომდინარე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი სატურნირო ცხრილი და ნუ გადრანი იყო ძალიან კარგი. ამასობაში გრიგალაშვილი დაიძრა და გადაცემასაც უფრო ზუსტად ჩანაფიქრს არ აუშავდა, აქ შეიძლება პირსოვი საბოლოოდ სწორედ მან გაათამაშა ბურთი. სამურკასოვი, რომელიც დღეს შემტევი ნახევარმცველის ნაცვლად საყდენს თამაშობს, შესაბამისად ბურთის მოედნის ცენტრში გათამაშების რაოდენობა უფრო დიდი უნდა იყოს მასპინძელთა მხარეს, ვიდრე ეს სხვა შეხვედრებში ახოლმე ნუ საყდენი და ჩამშლელი არის იერიშის განვითარებისკენ. არდაზიშვილი, რომელიც ხანგრძლივი ტრავმის შემდეგ რააგერ უკვე რამდენიმე კვირა თამაშობს და დაბრუნდა, ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ აღიდგენს იმ თავის ოპტიმალურ ფორმას, რომელიც რამდენიმე წლის წინ გახდა საყდენები, როგორც თქვით, აქეთ ლემპტისა და რაზმაძის ტანდემი, იქით კი შონია სამურკასოვის დუეტი. ეს იყო და ეს მთელი პირველი ტაიმი. ვიხილეთ ორი ზუსტი დარტყმა პირველ ნახევარში გუგეშაშვილმა და თევდორაძემ თითო სეივი შემოგთავაზეს თანაც საკმაოდ ლამაზ სტილში. ეს იყო და ეს. ნახოთ ახლა მეორე ნახევარი როგორ წარიმართება, რაღა დაგიმალოთ და ველოდი რომ დაახლოებით 65-70 წუთებიდან გარისკავდნენ გუნდები და ოდნავ სწორედ გამომდინარე იქიდან რომ სამი ქულა უფრო მეტად სჭირდება გორის დილას, იქიდან გამომდინარე რომ გუნდი საჩემპიონო მარათონშია ჩართული, თბილისის დინამოსა და თბილისის საბურთალოს კვალში უძურევს ამა თუ იმ თავმჯდომარეს გეგმებს. სანტოსის შორეული გადაცემა საბოლოოდ ნონიკაშვილია ბურთან რიბეიროს კერდით დაგდების შემდეგ გაბაძე და არდაზიშვილი იბრძოდა ბურთზე, შემდეგ სუხიაშვილთან უჯარი მოთამაშობს ოლურემი, შონია ეძებს თავის ფოლგაგძელებას და კარგად აუარა ერთმოწინააღმდეგ ეს გვერდი, ოდნავ ინერტული ხასიათი მიიღო შეტევამ, გაჩერდნენ რატომღაც ფეხბურთელები. დავითაშვილის პასი არ იყო ზუსტი, გრიგალაშვილი კარგია, ქავთარაძე არის კონტრიერიშის შანსი, აქეთ კოვტალიუკი და რიბეირო არიან, გაექცევა თუ არა ქავთარაძე ნახავთ უშუალო ოპონენტს და გაიქცა კიდეც. სამურკასოვი ეთამაშებოდა, აზღვევდა დავით უბილავას, რომელიც შეტევა 3 წლის ბრაზილიელმა, რომელიც ახლა პირველი იქნება ბურთთან, გამომდინარე იქიდან რომ არავინ ყავს ახლოს. ერთი შეხებით ტერფის შიდა ნაწილით ბურთი იმდენად კარგად მიიღო, რომ უკვე აღარ იყო იმის საჭიროება, რომ დამატებით რამდენჯერმე შეხებოდა ბურთს. რაც უფრო მეტი იქნება მსგავსი ტიპის ფეხბურთელი ჩვენს ეროვნულ ლიგაში, გნებავთ ლეგიონერი და გნებავთ ქართველი, პირდაპირ პროპორციულად აისახება ეს ყველაფერი თამაშის ხარისხზე. აქ კი არდაზიშვილია სახიფათო ზონაში და ისევ ერიკ სანტოსი იყო ძალიან კარგი ვარდნაში, სახიფათო ზონაში გარისკა ჩავიდა.